Salmabit, Ghiqobit, Akhalambeb, Sxraze, Sakartvelos, Sagareo, Sakmeta, Ministri, Dres, NATO-s, Generalurum, Divan, Shekhteba, Mtavari, Tema, NATO, Rusetis, Sapchoze, Rusetan, Ganxiluli, Temebi, Sakartvelos, Territoriuli, Mtlianobis, Mimart, Mokavshirebis, Urqavi, Mkhardaçera, Da, Momavali, Gatsevrianeba, NATO-shi Amboben, Rom, Organizaciis, Kari, Ghiarcheba, Moskovis, Sarmudgenili, Dokumenteki, Are, Ekvamdebareba, Ganxiluas, Da, Bukarestis, Gadatsqvetilebis, Revizia, Ar, Mokhteba, NATO, Da, Sakartvelo, Madridis, Samitistvis, Emzadebian, Sadats, 20-30, Strategia, Unda, Miixon. Chem twist ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი NATO-ელი პარტნიორების მხრიდან არის ერთიანი პოზიცია და ეს პოზიცია არ შეცვლილა არც მოლაპარაკებამდე და არც მოლაპარაკების შემდეგ და ამის თქმის საფუძველს მაძლევს სწორედ ის სატელეფონო საუბრები რომელიც მე მქონდა ბრიუსელში ჩამოსვლამდე დარწმუნებული ვარ რომ დღევანდელი შეხვედრების სულისკვეთებაც იგივე იქნება ჩემთვის მნიშვნელოვანია უშუალოდ პირველ წყაროსგან მოვისმინო თუ რაზე იყო საუბარი ნატო-რუსეთის კომისიის ხდომაზე თუმცა აშკარაა რომ ჩვენი ნატოელი პარტნიორებისთვის ის წინადადებები რაც რუსეთის ფედერაციამ წარმოადგინა არ განიხილება და რადგანაც იქ არის ძალიან კაფეო წითელი ხაზები იმ ხაზების დარღვევა იწვევს საერთოდ საერთაშორისო უსაფრთხოების დღის წესრიგის თავდაყირა დაყენებას, გლობალური უსაფრთხოების სისტემის ცვლილებას. Იქ საუბარია რაღაც გავლენის სფეროებზე, მიღებული გადაწყვეტილებების გადასინჯვაზე და ეს მართლაც არის ის წითელი ხაზი, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ნატოელი პარტნიორები არ გადაკვეთენ და იქნებიან ძალიან კაფიო და თანმიმდევრული საკუთარი პოზიციის დაცვაში. Akve vart chvens, radganats ik saubaria soret Ukrainaze da Sakartveloze. Moskovi arelo da NATO-s aset mtkitses strabtam qisier pozitsias atskhadebs kronikasan saubrisas NATO-shi Sakartvelos elchi Viktor Dolitse. Diplomati aktsents aketebs Zalkalianis Stoltenbergis shekhvedris gansakutrebul mnishnolobaze mashemdegrats Rusettan molaparakebebis shedga. Dolitse ambobs rom chrdilo Atlantikuri aliansis ganaspirantebi eludebian mtkitse pozitsiis bolunde shenarchunebas. Amasan diplomati dges Stoltenbergtan shekhvedramde aliansis mudmiv mokmedelchebsat shekhteba. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ჩამოსვლა და გენერალურ მდივანთან შეხვედრა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისევე როგორც რა თქმა უნდა ძირითად ელჩებთან. Თქვენიცით, რომ პოლონეთის მისიაში გაიმართება ამგვარი შეხვედრა პოლონელების შემოთავაზებით, მე მადლიერი ვარ მათ ამ შემოთავაზებისთვის, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი, ბალტიის ქვეყნები, ჩვენი მოკავშირეები, ცენტრალური აღმოსავლეთი თუ დასავლეთი ევროპიდან ყველანი იქნებიან წარმოდგენილი ძირითადად. Მე ბევრი მოკავშირე, ჩემი კოლეგა, მეგობრები მეუბნებიან, რომ რუსეთი ალბათ ამას არ მოელოდა. Ესეთ მტკიცე, ესეთ სწრაფ და მკისიერ პასუხს ნატოელებისგან, რომ ამ დოკუმენტს ჩვენ არც კი განვიხილავთ და საერთოდ აზრი არაა გამთებაზე საუბარს, ესეთ პასუხს რუსეთი შეიძლება არც მოელოდა და ამიტომაც არის, რომ კიდევ უფრო გააგრესიულდა. Amis შემდგომ გახსოვთ თქვენ ბატონი ლავროვის და სხვა ოფიციალური წარმომადგენლების გაცხადებები, ამიტომ ეს რა თქმა უნდა შემთხვევით არ ხდება. Რუსეთმა ადრეც გამოიყენა სამხედრო ძალამეზობლების უკრაინის, საქართველოსა და სხვათა წინააღმდეგ, ამიტომ საფრთხე რეალურია, რის გამოც მნიშვნელოვანია დიალოგში ჩართვა. Ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა კანადურ ტელეკომპანია CBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. Მისი თქმით, დიალოგში ჩართვა პოლიტიკური გამოსავლის მოძებანს ისახავს მიზნად, თუმცა ალიანსი მზად უნდა იყოს, რომ რუსეთმა შესაძლოა ისევ გამოიყენოს სამხედრო ძალები, რასაც რუსეთის მიმართ მკაცრი პოლიტიკური და ეკონომიკური ზომები მოხვება. Russia has used military force against neighbors before. Ukraine, Georgia. Რუსეთმა ადრეც გამოიყენა სამხედრო ძალა მეზობლების, უკრაინის, საქართველოს და სხვების წინააღმდეგ. Ამიტომ საფრთხე რეალურია, რის გამოც მნიშვნელოვანია დიალოგში ჩართვა. Stoltenberg-ის განცხადებით, ალიანსი მზად არის რუსეთთან დიალოგის გასაგრძელებლად, თუმცა უარს არ იტყვის ძირითად პრინციპებზე. Რა თქმა უნდა, ვერ დავთანხმდებით, რომ ნატოს ჯარები არ უნდა ყავდეს ყველა იმ ქვეყანაში, რომლებიც ნატოში 1997 წლიდან გაწევრიანდნენ. Ეს არსებითად ნიშნავს იმას, რომ ჩვენი წევრების ნახევარს ნატოს ჯარები ვერ დაიცავენ. Მაშინ ისინი იქნებიან ნატოს მეორე კლასის წევრები. Ჩვენ ამას არასდროს გავაკეთებთ. ნატოს მოკავშირეები ვერ წავლენ დათმობაზე ევროპული უსაფრთხოების ძირითად და საერთაშორისო უსაფრთხოების პრინციპებთან დაკავშირებით, რომ ყველა ქვეყანას აქვს უფლება ერჩიოს საკუთარი გზა, თავად გადაწყვიტოს სურს თუ არა მას გახდეს ნატოს წევრი.
Trăidan scolep și saulă ganahda, ganatlebis adămițnire bis sa ministrum și obleb scolavați leb suplebați distanțiuri sau lebis forma aici în holul risc gupis ma sau leblebs, suruili și emtrova și șeți lebat gagotele bi online ce adaro. S-a saludat se buleba și șesul am de musau lebs termoscreening iz gaulă de helebis dezinfecția mouță. Cațrat ga control de bapirba distare bis esida fizicuri distanții iz dațua. Scolep și COVID virus iz gamuleni și emtrova și checulauți ertilovani și ezgudobi gangțel deba. S-a saludat procesul ganahlebas Ora smeuțe sajaro scolașii dres ganatlebis ministris muadgile Tamar Maharashvili gaiçra. Საქართველოს მასშტაბით დაიწყეს სასწავლო პროცესი ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში, საჯარო და კერძო სკოლებში. Ყველანაირი ყველაფერია დაცული იმისათვის, რომ სკოლა იყოს უსაფრთხო. Ჩვენთვის ახლა ეს არის მთავარი პრიორიტეტი, რომ მოსწავლე, მასწავლებელი, სკოლის ადმინისტრაცია, სრულიად სკოლა იყოს მაქსიმალურად დაცული. Ამისთვის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გააკეთა ყველაფერი ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად. Შესაბამისი ატრიბუტიკით არიან უზრუნველყოფილი ჩვენი სკოლები და არამხოლოდ შესაბამისი ატრიბუტიკით, მნიშვნელოვანია, რომ ისინი აღჭურვილი არიან შესაბამისი ცოდნით, თუ კონკრეტულ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცენ. Საშუალო პროცესი საკლასო ოთახებში დაწყებასთან ერთად მოსახლეობის მხრიდან მეტი სიფრთხილის გამოჩენაა საჭირო, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა არც თუ ისე სახარბიელოა. Ioane Chaidzis მოსაზრებით სასწავლო პროცესის განახლება აუცილებელია. Მისივე თქმით, თუ სკოლებში შეიქმნება სასწავლო პროცესის წარმართვისთვის უსაფრთხო გარემო, ეპიდემიოლოგიური ვითარების გართულების მხრივ ქვეყანას საფრთხე არ ემუქრება. Sacrificiul la baracul, scolarii zgasa, eu le-am șimcat de oba și guac, și sub satul care mor, om mișecna, și s-a devenit scola și sub satul care mor și pe el și guli scot bașer, romle vicini ca să tarebe, scola și copii sunt ele de obisnă o dobra și guli scot sacula s-o tahe vis și gani avebas, distanția smerhe șoris, astfel de alia mișelovania, hele vis igienis monitoringi, de repne și bașe vis tavșe cris, tavida națileva, da, sacula vis mire vis procesit, vom să argam hoții des în teritoria de sadas bașe vis Amas tu dau ma deft, masau le blebista, tehnicuri da, administrațiuni personalist. Vaccinația sunt mașini, mi-e vreo, sunt tu sau programul. Ftulia Beduitareva, pediatria Uliasakis, pacientă, și Cicișul Sahelubis, Baușta clinica și Mimartuian Obam, Sagrdzunu Blad Moima, da, metapse clinica și Mkurnalops, asoce meti pacienti. Reanimația și Mkopi, oci pacienti, da, nirtiși amtelubis, mdgomare obar Tulia. Pacienti, da, simptome, bizgatuali, sine, bizgem, tchovata, umete, soba, savara, udot, omicron, suga, șirdeba. Clinica și ametapse asoce pacienti, asoce meti pacienti, Mkurnalops, acei heba. Mdgomareobas gazdilianis mimartvianoba polo ramonteme dgis matsi praktikulat mimartvianoba gaormagebulia bavshta mimartulebashi rats sheikhleba intensivuri terapiis gamoqlebas ak 20 patsienti mkurnalobs akedan ert-ertis mdgomareoba aris მძიმე, უმეტესობა შემთხვევების არის ომიკრონი და ალბათ ბავშვთა მიმართულებაში იგივე სტატისტიკა იქნება. Ქვეყანაში კვლავ რთული ებედვითარებაა სიტუაციას კიდევ უფრო ამძიმებს ის ფაქტი, რომ დღიურად აღრიცხული შემთხვევების დიდი ნაწილი ომიკრონს უკავშირდება. Მედიკოსები ვარაუდობენ, რომ ახლო მომავალში შესაძლოა დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა მკვეთრად გაიზარდოს, რაც ჯანდაცვის სექტორზე დატვირთვას გამოიწვევს. მსგავსი გართულებების თავიდან ასარიდებლად კი კვლავ ვაქცინაციის პროცესის გააქტიურება და რეკომენდაციების მკაცრი დაცვა რჩება. Ნელ-ნელა დომინანტი ხდება ომიკრონი და დაახლოებით 2 სამკვირაში შეიძლება სრულად ჩაარასოს ბადელტა შტამი. აქედან გამომდინარე, ვიცით ჩვენ ომიკრონი საკმაოდ სწრაფად აგრესიულად ვრცელდება და პიკზე შეიძლება ქონდეს ბევრად უფრო მეტი შემთხვევა დადასტურებული ვიდრიური, ვიდრე ეს ჰქონდა დელტა შტამის დროს. ამიტომ მნიშვნელოვანია რეკომენდაციების დაცვა, ვაქცინაციის უბრალოდ აქტიურად წარმოება. ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში დღითიდღე უფრო ვარესდება და ამ ყველაფერს ავარესებს ისიც, რომ გავრცელებულია ომიკრონი. Თუ ყოველდღიურად გაგრძელდება ამდენი ახალი შემთხვევები, ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს ჰოსპიტალური სექტორის გადატვირთვას, რადგან მოსახლეობამ აუცილებლად უნდა გაითავისოს ის, რომ ახალი შემთხვევების მაღალი რიცხვი პირდაპირ პროპორციულად ნიშნავს მაღალ ჰოსპიტალიზაციას, ხოლო სამწუხაროდ მაღალი ჰოსპიტალიზაცია ნიშნავს ლეტალობას. Trăidan საქართველოში izolatiei და კარანტინის ვადები იცვლება, ეს ვადები სხვადასხვა იქნება აცრილი, აუცრელი და COVID გადატანილი პირებისთვის. Ვადები კი შემდეგნაირადაა განსაზღვრული. Ასიმპტომური მსუბუქი შემთხვევებისთვის ვადა იქნება 8 დღე. Საშუალო და მძიმედ მიმდინარე შემთხვევებისთვის მინიმუმ 10 დღე. Რაც ეხება კონტაქტებს, ვადები ამ შემთხვევაშიც მცირდება და მსუბუქდება. Თუ კონტაქტის მქონე აცრილია, მათ შორის პირები, რომლებსაც ბუსტერ დოზა აქვთ გაკეთებული და პირები, რომლებსაც ჩატარებული აქვთ მხოლოდ პირველი ორი დოზა,
თუმცა ამ დოზების მიღებიდან ორი კვირა 90 დღის ვადაში კარანტინი ეხსნებათ. ასევე პირებს COVID ინფექციის გადატანიდან 60 დღის განმავლობაში ნიღბის მოხმარების მკაცრი რეკომენდაციის პირობებში კონტაქტიდან 10 დღის შემდეგ შეუძლიათ კარანტინში აღარიყვნენ. Mamuka Khazaradzis, Morigi performansi, telekompania imetdan Gushin Sagamos Lelos liderma Jer Facebook-se postebi gamoakveqna, shemdeg ki telekompaniastan pirdapir eteris motkhonit sva media sashvalobebtan ertad mivida. Manamde ki 4 dghis ganmalobashi imedis kvira, romelits Khazaradze Jafaridze tseretlis sakmeze sasamartuls gadatsqvetilebis shesakhebs siuzhets amzadebda, misgan komentaris gaketebas elodeboda. Mimozarebi adasturebs, rom Khazaradzem interviu chasatserad mzadqopnats gamotkva, tumtsa bolotsut sakutari piroba წამოაყენა და პირდაპირ ეთერში ჩართვა მოითხოვა, რაზეც განემარტა, რომ გადაცემის ფორმატი სტუმრების მიწვევას პირდაპირ ეთერში არ ითვალისწინებდა. ამასთან გადაცემის ავტორისგან და არხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელისგან მიიღო შეთავაზება, რომ სურვილის შემთხვევაში მისი კომენტარი საინფორმაციო გამოშვებასა და საჭიროების შემთხვევაში იმედის კვირაშიც გავიდოდა, თუმცა მამუკა ხაზარაძემ ამ შეთავაზებაზეც უარი განაცხადა. Ჩემი ამოცანა არის ერთი რამ, რომ ის რასაც თქვენ მსახურები და ასწრებს, მე მსახურები რომ საზოგადოებას მივაწოდოთ სიმართლე, ხო ისე? ჩვენი ამოცანაც ეს იყო და სწორედ ამიტომ დაგიკავშირდით ხუთშაბათს. ამიშნობა წარსულს არ აქვს მნიშვნელობა, მე მგონია რომ თქვენ არ იცოდით რომ ჩვენ გთხოვდით ინტერვიუს, იმიტომ რომ თქვენი სტატუსი ზუსტად ამ შინ არ სატარებდა. უბრალოდ რატო ვართ კამერებით გარშემორტყული, მაგას ვერ ვხვდები, რამე თქვენი პერფორმანსი არის, თუ თქვენი პერფორმანსია და ინტერვიუ არ გინდათ რომ მომცეთ, მაშინ შევალ მე ყვილად დგავარ და თუ უბრალოდ რამე შოუში ნაწილიوار მე არ ვარ მზად შოუში მონაწილეობაზე. ჩვენ მოგიმზადებთ სტუდია შევგზანდით ჩაწერთ. არა, პირდაპირ ეთერში. პირდაპირ ეთერში. ჩვენი გადაცემის ფორმატი არის. პირდაპირ ეთერში. თქვენ 3 წლის განმავლობაში 3 Opel Sanatorium ქართლში მომხდარ უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. ზურაბ ჯოჯოშვილის გარდაცვალების ზუსტ მიზეზს ექსპერტიზა დაადგენს. შეგახსენებთ, ზღვის უბანში სანატორიუმ ქართლში მცხოვრები ერთ-ერთი დევნილი შენობის სახურავიდან გადმოხტა და გარდაიცვალა. Როგორც ადგილზე შეკრებილები აცხადებდნენ, მამაკაცის შესაბამისი უწყების წარმომადგენლებთან დევნილებისთვის საცხოვრებელ სახლებთან დაკავშირებით შეხვედრას ითხოვდა. Ადგილზე გვიან ღამემდე მობილიზებული იყო საპატრულო, სამაშველო და ექსპერტ-კრიმინალისტთა ჯგუფი. Ადგილობრივები ექსპერტიზის ბიუროში ცხედრის გადასვენებას ეწინააღმდეგებოდნენ, რის გამოც სამართალ დამცველებს რამდენჯერმე სიტყვიერა დაუპირისპირდნენ. Tu ამბობდა მთელი სამეზობლო დაგიდასწორებთ ამას, რომ მე ამას გავაკეთებ და იქნებ თქვენ მაინც გეშველოთო. ნახევარი საათით ადრე ნახე, სანამ ეს ამბავი მოხდებოდა, ძალიან ცუდად იყო, ძალიან აბსოლუტურად ყველას ეჩხობებოდა. დიდ პატარას, ნუ ცუდად იყო ძალიან. ჩვენთვის არ დაუანონსებია მიზეზი, ვთქვათ, ანუ რა მომენტში და როგორ აპირებდა. აქ ვიყავით ყველანი ერთად შეკრებილები და ამ დროს ის ავიდა სახურავზე, იქიდან რაღაც დაიძახა და გადმოხტა. გადმოხტა ადამიანების თვალწინ და ბუნებრივია, დღეს ყველასთვის ძალიან მძიმე დღე არის. Სხვისუბანში მომხდარ უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტრომ წუხარებას გამოთქვა. მსუწყების მიერ გამოქვეყნებულ განცხადებაში ვკითხულობთ, რომ ყოფილ სანატორიუმ ქართლში მცხოვრები დევნილები ახალ საცხოვრებელ ფართებს 2022 წელს უპირობოდ მიიღებენ. ამასთან ჯანდაცვის სამინისტრო განმარტავს მათ შეთავაზებას დევნილებისთვის. როგორც ცნობილია, იძულებით გადაადგილებულ პირებს თბილისში ბინის მოძიება თავად შეუძლიათ, რომლის შესყიდვასაც სააგენტო უზრუნველყოფს. დევნილ ოჯახებს ასევე აქვთ ალტერნატივა, რომ სააგენტოს მიერ ყიდული ბინების მშენებლობის დასრულებას დაელოდონ. ამ შემთხვევაში სააგენტო გამგეობასთან ერთად მათ ქირით თანხით უზრუნველყოფასაც თავაზობს, ნათქვამია ოფიციალურ განცხადებაში. Socialuri agentabis de socialuri momsakhurebis saagentos tanamshromelta khelpasebi teberulidan kveqnis mashtabit gaizrdeba informatsia socialuri momsakhurebis saagento avrtseleps. Rogorc uzqebashi ganmartaven socialuri agentis fiksirebuli anazghaureba 60%-amde izrdeba. Kerzot 250 laris natsulat 400 lari gaxteba, uprosi socialuri agentis ki 550 laris natsulat 700 lari. ასევე ოჯახებში, ვიზიტების ფარგლებში ერთ შევსებულ დეკლარაციაზე სოციალური აგენტები 6 ლარის ნაცვლად 10 ლარს მიიღებენ. სოციალური მომსახურების აგენტოს დაბალი და საშუალო რგოლის 1000-მდე თანამშრომელს შრომითი ანაზღაურება ჯამში 40%-დან 60%-ამდე გაიზრდება.
საერთობა თუ არა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სრულყოფილ საპარლამენტო ცხოვრებაში ოპოზიციურ პარტიაში ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერ ისევ აზრთა სხვადასხვაობა. მართალ გუნჩი ამბობენ რომ ნაციონალური მოძრაობა არასტაბილური პარტია და არ იმყოფებიან იმ სიტუაციაში რომ პარლამენტში შესვლა არ შესვლის შესახებ გარკვეული ვაჭრობაც დაიწყო. Შეგახსენებთ ნაციონალური მოძრაობა მეათე მოწვევის პარლამენტს არალეგიტიმურს უწოდებდა და ბოიკოტის რეჟიმში იმყოფებოდა. Naționalul Mozdraoba, Matlac Arim Opeba, în situația și rom, ragați tu aceroba da, iți poți. Când se cutrebe dima asta, mi-ar trebui și șemoidne, tu ar șemoidne. Ra perioada ce ți se nișemo sulip, noi parlament, ci es periodim holdam, hold destrucțit, da, stelul pe vitrom parlament, isak pe noi, da, sutom, bi ceașli, cu amiti, cu sau met, iar a perimat, concretul, iar se biti aruca tebi. Naționalul Mozdraoba, riscola zi, iar a stabiluri. Partia, pila și etheli, sulian, poziție, sa ce hebla, mat parlament, ce hofna, sa uitați, sa cam de tauri da guam axores, si ho, sa bčeta ca și risi ministra ucra, ma ghidebze pe hitsia rulida, Mihail sa ca și risi serile bis, hatruli kitha. Sau ara odoti se am, regim și gag, zele, bel mogoțe, bas. Tbilisis წმინდა სამების საკათედრო ტაძარში დღეს დავით წინასწარმეტყველის ბიუსტი გაიხსნება, რომელიც საკათედრო ტაძრის ეზოში საქართველოს სამეფო დინასტიის ბაგრატიონთა ხეივანში დაიდგმება. ღონისძიებას ისრაელის ელჩი საქართველოში ქართული ეკლესიის მთავრობისა და ბაგრატიონთა გვარის წარმომადგენლები დაესწრებიან. ახალი ამბები 10 საათზე დაუბრუნდებით ასე რომ დროებით.